ახლა მინდა სტუდიაში სტუმარი მოვიწვიო, როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო სტუმარი გვყავს და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მაგარი და სახალისო დიალოგი გამოგვივა. მოკლედ, სპორტის ძალიან დიდი ქომაგი, მათე მოტორსის მფლობელი გელა ბარკალაია გვესტუმრა დღეს. მოგესალმებით, ბატონო გელა, როგორ ბრძანდებით? ეს რამე კარგად, თავად როგორ ეს რამე ისეთი ბურთია თქვენ? ეს არის ჩემი ხელის მოწერით. ხელი კარგი მაქვს და დღეიდან ყველაფერი კარგად აგისრულდება. თქვენ გაიხარეთ, ანუ ბურთი ყოფილა. მე შორიდან მეგონა მერსედესის შარავოი. არა, არა, როგორ გავაკეთოთ, იცი? შენ ისეთი კარგი ბიჭი ხარ და იმდენად უყვარხარ ხალხს, შეიძლება მომავალში მერსედესის გასაღები მოვიტანოთ. ო, შეგელასო. მადლობა. დავბრძანდით. მოკლედ, ხალხო, ნახე რა ლამაზი ბურთია, თან საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის ლოგო. რამონდი, ესე იგი, გელა ბარკალაიას სახელზე ერთი ბურთი სტუდიაში. ა ბატონო. დიდი მადლობა. პირველ რიგში მადლობა, რომ გამონახეთ დრო, დაკავებული კაცი ბრძანდებით ახლა, ვიცით ჩვენ ეს, გვეწვიეთ. ახლა მითხარით, ოლიმპიადას უყურებდით ალბათ? რა თქმა უნდა. უყურებდით. მე მაგალითად ცოტა წონაში დავიკელი, ცოტა აფთიაქები გავამდიდრე, სხვათა შორის ალკოჰოლური მაღაზიებიც გავამდიდრე. ანუ ხო ხვდებით, ხან წამალი მჭირდებოდა, ხან ალკოჰოლი. ხან დასამშვიდებელი, ხან ალკოჰოლი. თქვენც ესეთი ემოციური ხართ თუ მშვიდად უყურებდით ამას ყველაფერს? მე ვარ ძალიან ემოციური. ძალიან. ალბათ თქვენზე უფრო მაგარი ემოციური ვარ და წარმოიდგინე ახლა მე თქვენი წონა მახსოვს. კი ბატონო. მაგრამ ჩემი, ხო იცი, მთელი თბილისი ამას იძახოდა ბარკალაია ესეთი და რა და რას როჩქებს არ ისმენდნენ, ხო, რომ ცოტა ესე ყოფილიყვნენ. ხო. იმის შემდეგ მეც გავბრაზდი და ესე გავხდი. ხო, მაგარია. ზუსტად ეს გახდომა არის ეს შედეგი ფეხბურთის. ფეხბურთის შედეგი. კარგი, ახლა მითხარით თქვენ თვითონ რამე სპორტის სახეობაზე ხო არ დადიოდით? მე ყოველთვის, მე თუ ახლა დიდი ფეხბურთელი არა ვარ, ყოველთვის ბიზნესში ვარ 16 წლიდან. და მერე რო წამოვიზარდე და ცოტა ბიზნესი ისე რო გახდა, ყოველთვის რაღაცა პატარა გუნდები გვყავს. აი მაგალითად, ჩემს კომპანიაში ისე არ ყოფილა, რომ ჩვენ გუნდი არ გვყავდეს, ვთქვათ. და ვთქვათ, ჩვენი მათე მოტორსი საბურთალოს ეთამაშება, მათე მოტორსი დიღომს და ესე რა. გასაგებია. ისე რომ მე თვითონ სპორტსმენი მყოფილიყავი, არა. პატარობისას როგორც ყველა ისე სპორტზე დავდიოდით, კი ბატონო. მაგრამ სამაგიეროდ სპორტული მენეჯერი გამოდიხართ. რა თქმა უნდა, მაგარი. გათვლა მაქვს ყველაფერი ისეთი რა. UEFA-ში რო ჩავაწყოთ, მყავს ახლობელი და იქნება ეს მათე მოტორსი გავუშვათ ამ კონფერენც ლიგაზე. ესენი ვერაფერს ვერ აკეთებენ და თქვენ მაინც მოხვდეთ ეგება ჯგუფურ ეტაპზე. აი, ამაში დარწმუნებული ვიყავი, რომ ესე უნდა გავაკეთოთ. ვიზრუნოთ, რომ გავაკეთოთ. გავაკეთოთ, არა, ჩვენი ის გავიდეს უმაღლესი ლიგის გუნდებიც გავიდეს, მაგრამ მათე მოტორსი wild card-ით რო დავამატებინოთ. კი ბატონო, ძალიან კარგი იქნება და მივესალმები. მე ახლა მახსენდება ივანიშევიჩი რომ მოიწვიეს უიმბლდონზე wild card-ით და მოიგო. კი ბატონო. ხო და რა იქ მათე მოტორსიც იგებს. მოიგებს. კი ბატონო, მოიგებს ეჭვს არ მეპარება. ძალიან ესეთი აქტიური ხართ სოციალურ ქსელში. ძალიან და ძალიან პოპულარული ადამიანი ბრძანდებით. ერთი ეს ნარდის ამბავი მომიყევით რა. საიდან დაგებადათ ეს იდეა და მივიდა ადრესატამდე? ახლა უყურე როგორ არის. რაღაც მოხდა, ხო ცხოვრებაში დაზღვეული არაფრისგან არ ხარ. დიახ. მაგრამ რაღაც მოხდა და ვიყავი იქ, სადაც ნარდს ამზადებენ და რასაც ქვია ხელით გაკეთებული ნარდი. და საინტერესო რა არის? საინტერესო ის არის, რომ სადაც ვიყავი იყო ერთი 10, 13, 14 ათასი პატიმარი. და რო დაინახეს, რომ გელა ბარკალაია ციხეშია დედასი დადის და კეპკით და იქით აქით, ეს ხო ის სულ ციხეში რო ზიან. ხო და ერთი მომაწევიე სიგარეტი და მე ცხოვრებაში სიგარეტი არ მომიწევია, მაგრამ მაღაზია არის ეგერ. მაგრამ არა აქვს საშუალება რომ იყიდო სიგარეტი და მოვაგროვე ერთ დღეს. და ვუთხარი რომ ბიძია 500 ლარს დაგინიშნავთ თვეში. აგერ არიან მაგარი ხელოსნები იყვნენ, ხელოსნები რა პატიმრები იყვნენ, რომელიც ამას აკეთებდნენ დიდი ხანი, 15-20 წელი რო აქვთ მიჯილი. ამათ დაეხმარებით, ხელფას მოგცემ და იმუშავეთ. აქ ციხეში არ შეიძლება ყოველდღე მომეცი, სირცხვილია ხო? თქვენ ვაჟკაცი ბიჭები ხართ. გეოვნები გარეთ რო არიან ქალაქში, იმათაც ციხეში უნდოდა შემოსვლა. და ეს ნარდით დავიწყეთ. და რაღაცა ნარდი, ხატი, რამ ავტომობილები და მინდა თქვენ პირადად და თქვენი მეგობრები, თქვენი გუნდი მოგიწვიოთ. საქართველოში კი არა, ჯერ არსად არ გაკეთებულა ციხეში გაკეთებული ნივთების ერთი 3000-მდე არის სხვადასხვა და არ დაიჯერებ, რომ ეს ციხეშია გაკეთებული და ეს არის პატიმრების გაკეთებული. ამას ახლა 15-20 დღეში ჩვენ ცენტრში გავაკეთებთ ამის გამოფენას. აჰა, გამოფენა იქნება. გამოფენას და ეს ახლა როგორ არის, იცით? გამოფენას და ძალიან აი მე ფულზე კი არ გადამყავს. ეს არის ძალიან ძვირადღირებული ნივთები. ხელით ნაკეთია, ხელით ნაკეთი. ახლა წარმოიდგინე ციხეში კბილის ჯაგრის არ შეგატანიებენ და ნარდის გაკეთება როგორია. და ეს იმდენად, აი ერთი ნარდის გაკეთებას უნდებიან დაახლოებით 7-8 თვე და მე კიდე ვიყავი 6 წელი და ვაკეთე და ვაკეთე. და ამ გამოფენაზე მოგიწვევ და ყველაფერს ნახავთ. ახლა რაც შეეხება ამ რო აგორდა ეს ნარდი, ნარდი, ნარდი. ჩუქება, ხო? ახლა ქართველი ადამიანის ოჯახი მე არ ვიცი უნარდოთ, ხო? მაგრამ ვის ცალია დღეს ნარდისთვის, ხო? ეს ნარდი ყველას ჰქონდა ტუმბოჩკაში შენახული. უცებ სამსახურში ვარ, ხო, გეუბნებით, რომ წინასწარ არაფერს არ ვგეგმავდა. იმ საღამოს ფეხბურთის შემდეგ ცოტა დავლიე, ცოტა იქი, ცოტა აქი, წავედი სახლში და ჩამეძინა. და რო ჩამეძინა დილით 6 საათზე მირეკავს კაზახისტანიდან ერთი კარგი მეგობარი და ეს მეგრელები ჩვენ ხო იცი ყველა ერთმანეთის ნათესაები ვართ. ხო და ის ნამყოფია ჩვენთან. და იცის ეს მეგრელები, სვანები, იმერლები ეს და იმდენად მაგარი ბალეჩიკია, მე რისი ბალეჩიკი ვარ, ისა ბალეჩიკი და დილით 6 საათზე მირეკავს, გილოცავ, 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 გილოცავ და ჩემ ცოლს ვეძებ კაცო. 5 კი მყავს შვილი და მე-6-ზე ხო არ შეგვეძინა, რას მილოცავს, რა უბედურება, ამ დილით 6 საათზე რას მილოცავ და ახლა რა უთხრა ამ კაცს, ხო? აი რას მილოცავ მეთქი და კვარაცხელია, შენი ნათესავიაო? და მერე გამახსენდა რო წუხელი იყო ფეხბურთი და კი ჩემი ნათესავია, რო ჩამოხვალ გეგაცნობ მეთქი. ახლა წავედი სამსახურში. მეორე დღეს წავედი სამსახურში. უცებ ახლა აი რაღაცა ისეთი უნდა აჩუქო ამ ბიჭებს, ეს კვარაცხელია კი არ არის მარტო. კვარაცხელია არის თვითონ პიროვნება, ღმერთისგან დაჯილდოებული პიროვნება. ეს არ არის ისეთი ტიპი, რომ რაღაცა არის კარგი დედის და კარგი მამის გაზრდილი, წესიერი კაცი. იმას არც ავტომობილი გაუკვირდება, არც ვილა და არც ბურთი და არც მოედანი. ხო რა, არ გაუკვირდება, იმიტომ რომ ის არის წესიერ ოჯახში გაზრდილი, როგორც სხვა ფეხბურთელები. უცებ, ვინ გაიტანა ეს ბურთი? ამან, ამან, ამან და რა მაქვს ახლა საჩუქარი? და უცებ აი წამებში რა, წამებში მოვიფიქრე, რომ ჩემთვის პირადად, აი გულწრფელად გეუბნებით, ჩემთვის გელა ბარკალაიასთვის ყველაზე მაგარი საჩუქარი არის ნარდი. მე ვთქვი ბიჭო, ეს ნარდი როგორ გინდა რო აჩუქო, ამდენი წელი ვაკეთებდით, მაგრამ იმდენად მაგარი ბიჭები არიან ესეთი, გამოვიტანე ეს ნარდი და უცებ ეს გავითამაშეთ რა. ახლა ჩუქება რასაც ქვია, ხო? უყურე, ახლა ჩუქება რა არის? ჩუქება სპეციალურად იცის ყველაფერი და არ მივეცით, იმიტომ რომ ახლა იქნება გამოფენა. ყველას უნდა ამ ბიჭების ნახვა, ხო? მარტო კვარაცხელია კი არა, აი სხვებიც არიან ხო ბიჭები? ჩვენ ყველას მოვიწვევთ, ვინც მაშინ საქართველოში იქნება, იმას ვისაც ვაჩუქებთ, რა თქმა უნდა, ოფიციალურად გადავცემთ და იმის გარდა კიდე სხვადასხვა ჭადრაკებია და ბევრი რაღაცეებია. ეს არის როგორ იცი, ხელით გაკეთებული სუვენირი, სულით და გულით ნაჩუქარი. რა არის ავტომობილი მითხარი? შეიძლება ახლა ავტომობილი თუ არ მოსული სიტყვაზე ვთქვა და 1 მილიონი დოლარი ღირს. მაგალითად, შეიძლება გახვიდე აგერ და ვიღაცა ერთი ტაქსი დაგეტაკოს და იმაზე გექნეს სამკურნალებელი, ხო? და ეს ნარდი კიდე იქნება და იქნება და ეს არის იმ დონეზე გაკეთებული ხელით, რომ ეს მართლა საქართველოში დღეს არის საუკეთესო საჩუქარი. კი ბატონო. კი ბატონო, მე მაშინ მოკრძალებული ვიქნები. მე რომ მოვიგებ ოლიმპიადას, საუკეთესო საჩუქარი არ მინდა, მანქანა მაჩუქეთ. არა, ჩვენ. აი ცუდი საჩუქერი მაჩუქეს მანქანა. დამარტყას ტაქსისტმა მაგის დედაც ვატირებ. მე მივხედავ დანარჩენს. თქვენ ერთი კვირით ადრე გეცოდინებათ. კი ბატონო. კი, ერთი კვირით ადრე გეცოდინებათ და თქვენ გუნდთან ერთად მობრძანდით და ვნახოთ ავარჩიოთ. ავარჩიოთ. თქვენ მანქანა გირჩევნიათ, მაინც რა გინდა ნარდი. მირჩევნია, მერკანტილული ვარ მე. ნარდი აგერ რო შემოვდიოდი, აგერ ღირს 20 ლარი და კი ითამაშებთ აქ. ხო. კი ბატონო. კი ბატონო. მანქანა, ხო, თქვენ ელექტრო გინდა თუ ბენზინი? თქვენ რასაც ამირჩევთ. კი ბატონო. პრობლემა არა მაქვს. დიზელი იტყვით, დიზელით ვივლი. შალვა ჩაინიშნე. ჰიბრიდს იტყვით, ჰიბრიდით ვივლი. კორეული? კორეული. კორეულს თქვენ არ გაკადრებთ. აბა მით უმეტეს. ხო და მოგრა. თქვენ გინდათ გერმანული ავტომობილი. გერმანული. შევთანხმდებით. დიდი მადლობა. ახლა მითხარით თქვენ თვითონ მაგრად თამაშობთ ნარდს? მე ნარდს ვთამაშობ, იმიტომ რომ საერთოდ მოთამაშე კაცი არ ვარ, მაგრამ იმდენად ეს 6 წლის განმავლობაში არაფერი საქმე არ მქონდა. ფეხბურთი, კალათბურთი და ნარდი იყო ჩვენი გასართობი. მერე რო ნარდის გაკეთება დავიწყეთ, უფრო დავამუღამე. თანაც ახლა როგორ არის, იცი, იქ არიან ადამიანები, რომლებიც მაგალითად ერთი 3-4 წელი ზიან, ერთი 3-4 თვე გამოდიან გარეთ, ისევლე შედიან და საქმე არაფერი რო არ აქვთ. იმდენად მაგრად იციან ნარდის თამაში, მასწავლეს რა ერთი სიტყვით ნარდის თამაში და კარგად ვთამაშობ. კარგად თამაშობ, ძალიან მაგარია. ახლა ნაკრებში რო დავაკვირდი ფეხბურთში ეს მეგრული გვარები ჭარბობს. რისი ბრალია ეს თქვენ როგორ გონიათ? უყურეთ, ახლა იცით საქართველო დიდი არ არის 3 მილიონიანი ქვეყანაა, ხო? და მე 16 წლიდან ვყიდი ამ ავტომობილს და მის ირგვლივ რაც არის საბურავი, აკუმულატორი და ესე შემდეგ. და ყიდი და ახლა მოვიდა ისეთი დრო, რომ ელექტრომობილებიც შემოვიდა. რო შემოვიდა ეს ელექტრომობილები ძალიან მაგარია. წარმოიდგინე 600 კილომეტრს გადიხარ და ერთი ლარი არ გეხარჯება. ვთქვათ, არც ზეთი უნდა, არც ბენზინი უნდა, აგერ დატენი 15 ლარის დატენი 15 ლარი გიждდება ვთქვათ ბათუმში რო ჩახვიდე. აი 600 კილომეტრი ბათუმში ჩახვალ და უკან კიდე გურიასაც გამოივლი, ხო? და ეს ძალიან კარგია. სამტრედიასთან გაჩერდები. კი, და ახლა უყურე როგორ არის. სულ ეს კონკურენტები დედა, დავიღალეთ კონკურენტები და ბიზნესში რა არის ერთი მთავარი? ბიზნესში არის მთავარი არასდროს მოწილი არ მყოლია. მაგარია. შენ როცა მოხვალ, ან სხვა მოვა, სიტყვაზე ვთქვა, თუ რამე საშუალება არსებობს, ვაძლევთ რეალურ ფასში. აჰა. სულ ეს პრობლემებს გვიქმნიან რა. ხუთი წუთის წინ ჩუქნიდით, ხო გახსოვთ? არა, ეს მე გითხარი მაგალითი მოყვევი, მაგალითი. ეს მაგალითი მოყვევი. მაგალითი, ხო. კი ბატონო, ბოდიში. წარმოიდგინე ახლა ბიჭო, კაცი მოვიდა და მიკითხება. გელაო, პრობლემებს შეგიქმნიან ისევლეო. ბიჭო, რატომ მეთქი და? ბიჭო, 300 კაცი ყიდის საქართველოში ამ ავტომობილებს. და ვაკეთებთ გამოკითხვას და ვერავინ ვერ ყიდის და ყიდი შენო. მაგარია მერე. ხო და აი რა ხდებაო, როგორ ამუღამებო ახლა? შენ არ დადიხარო, სულ უცხოეთში ვარ, ხო? ვთქვათ, აი წელიწადში ერთი თვე ვარ თბილისში, ვთქვათ. და როგორ ხდება ეს? ბიჭო, რა უთხრა ახლა ამ კაცს, ჭკვიანი კაცია და ბიძია მეთქი. მილიონი ნახევარი ვართ მეგრელები. აჰა. და იქ კიდე გვერდზე სვანები ჩვენი ნათესავები არიან. ახლო, ხო. ახლა მეგრელი დაფიცებული აქვს მეთქი ბიბლიაზე, რომ მანქანა სხვაგან არ იყიდოს. მილიონი ნახევარი, ნახევარი მილიონი კი არის სვანები, ხო? ესენი ხო, ვთქვათ, რასაც ვყიდი იმის 50%-ს ხო იყიდიან. და დანარჩენი სხვა საქართველოს და კი იყიდება მეთქი ერთი 50, 60, 70 მანქანა თვეში მეთქი და ესე გამოვიყვანე ჩემი თავი. მაგარია, ძალიან და ეს რეალურადაც ესეა. კი, რეალურად ეგრეა. მე კიდე დავამატებ ახლა იმ დანარჩენიდან. და ახლა ფეხბურთელები ბოდიში. ხო. ფეხბურთელები ახლა მილიონი ნახევარია ეს მეგრელები, ხო, ვთქვათ? კი ბატონო. და იცით ახლა სამეგრელოში დიდი ტერიტორიები გვაქვს, ხო? და რა უნდა აკეთოს ბავშვმა, ხო? ერთი ბურთი თუ იშოვა და ერთი კეტები, ხო? იცით ჩვენ დროს კეტები რო იყო, 24 საათი ბურთს თამაშობენ. და მერე გამოუდით რა. მილიონი ნახევრიდან მერე ეს მეგრელები, ხო იცი, ჭკვიანები არიან. ჭკვიანი ხალხი, კი ბატონო, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. არა, ხო, მე ის თქვა მინდოდა, იცი რომ ის დარჩენილი 50%-დანაც ახლა ბევრი იყიდის თქვენთან მანქანას. კი ბატონო, რა თქმა უნდა. იქ ცოტა კახელი, ცოტა ქართლელი, ცოტა იმერელი, ცოტა გურული და კი ადიხართ ასე 70%-ზე. კი ბატონო. ხო, ხო მართალია. ბატონო გელა, ძალიან კარგად გამოგდით ეხლა, თუ ეხლაც დავაკვირდი თქვენ ესე აი ხალხთან საუბარი და პრეზენტაციები მოკლედ რა. ხო და აი ესეთი რამე მინდა გთხოვოთ. აი ეხლა ჩავთვალოთ, რომ ჩვენ ლაივში ვართ და აი რო დაარწმუნოთ დაუშვათ თქვენი კოლეგები, ბიზნესმენები სხვადასხვა დარგში, არა მხოლოდ საავტომობილო ბიზნესში, რომ ჩვენი გადაცემა დაასპონსორონ. აი დაარწმუნეთ, რომ რატო, აი საჭირო ინფორმაციას მოგაწვდით, მაგალითად, რაც შეიძლება გამოგადგეთ პრეზენტაციაში. გადაცემა მიყავს პროფესორს. ხო. შემდეგ ჩვენს რამ ძალიან ბევრ ვიდეოს მილიონზე მეტი ნახვა აქვს. ესეც გამოგაადგებათ და ყოველთვის აქტუალური სტუმრები მოდიან გადაცემაში ჩვენთან, აი მაგალითად დღეს გელა ბარკალაია. აი ეს სამი რამე გამოგადგებათ და აბა ეხლა დაარწმუნეთ ბიზნესმენები, რომ დაგვასპონსორონ. აი ახლა როგორ არის? ყველამ ყველაფერი იცის დღეს, ხო? პატარა არის ეს თბილისი. დიახ. მე როცა მითხრეს, რომ მოგიპატიჟესო, თქვენ იმდენად დადებითი პიროვნება ხართ. იმდენად კარგი გზები გაქვთ გავლილი და არა ხართ ჩარეული იმაში, იმან თქვა, ამან თქვა და თქვათ ხო არის ესეთი ტელევიზიები? დიახ. არის ალბათ. და კი, არის ესეთი ტელევიზიებიც და თქვენ იმდენად დადებითი აურა გაქვთ. ჩემმა შვილმა მათემ გაიგო და მამა მოვდივარ მეც წამიყვანიო, იმიტომ რომ ეს კაცი მიყვარსო. და თქვენ უყვარხართ ყველა ახალგაზრდებს, სპორტსმენებს, არა მარტო სპორტსმენებს, ყველა ასაკის ადამიანებს და რა თქმა უნდა, თუ სადმე გინდა მისვლა სასაუბროდ, თქვენნაირ ადამიანთან უნდა მოვიდეს, იმიტომ რომ თქვენთან იმიტომ მოდის ადამიანი, რომ მერე მას არ უწევს, რომ იქ რატო იყავი ან რატო არ იყავი, ხო? თქვენ ხართ სუფთა წარსულის ადამიანი და მიყვებით თქვენ საქმეს ლამაზად, წესიერად, პატიოსნად კოხტად. დიდი მადლობა. მშვენიერი პრეზენტაცია იყო. როგორი პრეზენტაცია იყო? არაჩვეულებრივი. ისე პოპულარობა რთული არის თქვენთვის? ყველა რო გიცნობთ. როგორ არის, იცი? აი, პოპულარობაზე უფრო რთული რა არის? კაცი მოდის და მე მგონია რომ რაღაცა ბატონო გელა როგორ ხარ, რა მაგარია და ადრე თუ თვეში მქონდა გასავალი, ვთქვათ ერთი 20, 30, 50 000 ლარი, ახლა მომემატა და ყველას გონია რომ უკეთესად მაქვს საქმე და ახლა ავედი 200 000-მდე უკვე და ძნელია რა თქმა უნდა, ძნელია. პოპულარობას მოაქვს ეს ყველაფერი. ხო არ დაკვირვები ხართ, რომელი ვიდეოა ყველაზე პოპულარული თქვენი? ჩემი ვიდეო ყველაზე პოპულარული არის ერთი ჯეტურის ავტომობილი, რო დუბაიში ვაჩვენე ადამიანებს, მოსახლეობას, რომელიც უკვე 2 მილიონამდე ავიდა, ხო? დაახლოებით 2 მილიონამდე და მეორე ყველაზე მაგარი მე რომელიც მომწონს, ჩინეთში რო ვიყავი ხორგოში და ის ქალი რო ქალთან რო ბოდიში ამ სიტყვაზე მაყურებელთან გავიღადავეთ რა, გავიხუმრეთ. ეს ხუმრობა რა არის? აი ბიზნესში ხარ თუ სადაც არ უნდა იყო, იუმორი თუ არა გაქვს, იუმორით თუ არ უყურე ყველა საქმეს, მაშინ ცხოვრებაში წინ ვერ წაიწევი. მე მთელი ჩემი ცხოვრება ესე ვარ. კი ბატონო. მთელი ჩემი ცხოვრება და ენერგიაც ესე მაქვს რა, რომ ენერგიას მაძლევს ეს ხუმრობა. იუმორი უნდა გქონდეს, იუმორით უნდა იცხოვრო, სპორტი უნდა გიყვარდეს და ყველაფერს მიაღწევ. მიუღწეველი ამ ქვეყანაზე არაფერი არ არის. წინასწარ კიდე დაგეგმვა ეს არა. მაგრამ ამას რა თქმა უნდა, მაინც მეგრელის ჭკუა უნდა. უნდა. ხო, მე ბებიები მყავდა მეგრელები და მეტყობა რაღაცა. იმიტომაა მაგარი რო ხო, წამადგა, ნამდვილად წამადგა. თქვენ როგორც საავტომობილო სფეროს ექსპერტი, ანუ ხო არ უკავშირებთ ქართული ფეხბურთის წარმატებას იმას, რომ შავი BMW-ს ეპოქა დასრულდა ფეხბურთში? უყურე, როგორ არის. შავი BMW-ს ეპოქა დასრულდა საქართველოში. მე მინდა ახალი რაღაც გავაკეთო ქვეყანაში. აი ყოველთვის რაღაცას ვაკეთებდი, აი ყოველთვის რაღაცას ვაკეთებდი და აი თქვენი არხით ვამბობ, აი თქვენი აგერ თქვენთან ერთად, თქვენი დანდასწრებით ვამბობ. გელა ბარკალაია იმდენ რამეს გააკეთებს და რომ ყველა მომხმარებელი, ვისაც ავტომობილი ჭირდება, ისეთ ფასში იქნება იყიდეს. აჰა. ახლა რა არის, როგორ? დიახ. არსებობს ესეთი ბანკი, აზიის განვითარების ბანკი. კი ბატონო. პირველი პირი ზის ტაილანდში. ველაპარაკე და მეუბნება, კაცო, გამაგები ერთი. ავტომობილი არის აგერ, ელექტრო. წაიყვანი რამდენიც გინდა და მოგცემ 1%-ად ფულს. რამდენსაც გინდა 1%-ად მოგცემ ფულს. მთელი ჩემი ცხოვრება ფულზე არასდროს არ მიფიქრია. კაი ცხოვრება ყველას უნდა, მაგრამ ჩემი შემოსავლის, აი კაცურად გეუბნები, ბიბლია რო იყოს, ხელს დავდებდი ჩემი შემოსავლის. ახლა ვის გინდა ეს დავამტკიცო და არასდროს არავიზე არ დამიმტკიცებია. დავდებ, რომ 70% მაინც მიდის ვიღაცას უჭირს, რაღაცა არის და არასდროს მე ამაზე არ მიტრაბახია. თვითონ იქაც რო ვიყავი, მათე პატარა ბიჭი, სტეფნაძის გადაცემა რო იყო. დიახ. აი მათე დადიოდა, მანქანას ჩუქნიდა, რაღაცა ნაკვეთს ჩუქნიდა, რაღაცა ბინას ჩუქნიდა, 14 წლის, 15 წლის ბიჭი რო მამაჩემს გაუხარდებაო. მაგარია. და მე რა მინდა? მე მინდა რომ აი ამათთან უკვე მოლაპარაკება მაქვს, დიდი რაოდენობით ჩემოვიდეს ეს ელექტრომობილი, 10 წლიანი განვადებით ყავდეთ, 1% არაფერი არ არის. 1%-ს ნებისმიერი ადამიანი გადაიხდის დღეს არის 15, 20%, 25%, ხო? ადამიანს, რომელსაც მოუნდება ავტომობილის შეძენა, მოვა ჩვენთან, პირდაპირ წაიყვანს ავტომობილს და რაც ღირს, აი ღირს 10,000 დოლარი, ხო? 1% დაემატება წლიური შენ წარმოიდგინე. აი ეს არის აზიისა და ევროპის ბანკი. და მე მგონი ამას მივაღწევთ. ძალიან მაგარი ამბავია. თქვენი სტუმრობის მიწურულს მინდა ერთი თამაში შემოგთავაზოთ. რაღაც გავერთოთ ჩვენც და მაყურებელიც გავართოთ. აი მე მაგალითად გეტყვით წარმატებულ სპორტსმენს და რა თქმა უნდა მათ ყავთ მანქანა, მაგრამ აი თქვენ როგორც ავტოექსპერტს, თქვენი აზრი, ავტოექსპერტის აზრი მაინტერესებს, ანუ რომელი მანქანა უფრო შეესაბამება? აი მაგალითად მესის, ლიონელ მესის თქვენი აზრით რა მანქანა უნდა ყავდეს? აი როგორ არის გეტყვით? მოკლედ გეტყვი ალბათ. აი როგორ არის. ჩვენ საქართველოშიც, ხო იცი აი ქართველები როგორც არის. როგორც ქართველები ისე არის სხვაც, ხო? აი როცა ამ ავტოსფეროში ვართ, ყველას გვინდა რომ აი ვის, აი პირველ პირს მე სულ მეკითხებიან აი ჟურნალისტები რომ მოდიან, შენ რა მანქანა გყავს? გამიგე? და ჩვენც აქ ვეჯიბრებით ერთი პირველი პირები ვინცა ვართ კომპანიის დამფუძნებლები, ვინც ავტომობილს ყიდის, აი ვის ყავს თბილისში ყველაზე მაგარი ავტომობილი, ხო? ახლა ეს ფეხბურთელები როგორ იქნებიან? ჩვენ აქ ვეჯიბრებით ერთმანეთს. ფეხბურთელებიც ესენი არიან, ესეთები არიან. აი რა უნდა ყავდეთ ახლა ამათ ავტომობილები, ხო? აი მესის რა უნდა ყავდეს? მესის რა უნდა ყავდეს ახლა? ყველანაირი მანქანა ყავს, მაგრამ მაინც ლამბორჯინია, ხო? აჰა. რა თქმა უნდა. კი ბატონო. და აი ეს ფეხბურთელების ეს მაინც არის ლამბორჯინი. სპეცშეკვეთა. ანუ კრიშტიანუსაც ეგ უნდა ყავდეს? ყავთ. ყველა ერთმანეთის, აი როგორა, ყველა ერთმანეთის ჯინაზე ყიდულობს. აჰა. შეიძლება საერთოდ წელიწადში ერთჯერაც არ დაჯდეს, მაგრამ მაინც ყიდულობს და ყავთ. აი კოლომუანის რა უნდა ყავდეს? მას უნდა ყავდეს ვილისი. იმიტომ რომ გვარი აქვს ისეთი, გვარი. კოლომუანი ვილისით მანახა, ძალიან მაგარი იქნება. ნუ ეხლა მბაპეც ლამბორჯინში გადის, ხო? კი ბატონო. ხვიჩა? ახლა ხვიჩა კვარაცხელია. კიდე გეუბნები, რომ მე ყველა სპორტსმენს ძალიან დიდ პატივს ვცემ, მაგრამ ხვიჩა კვარაცხელია თვითონ ისეთი მოკრძალებული კაცია. კი, გეთანხმებით. აი ეს ისეთი ახალგაზრდაა, რომ მისთვის ახლა როგორ არ უნდა კარგი ავტომობილი და ყავს კიდე რა პრობლემა აქვს? რატომაც არ უნდა ყავდეს? კი, რა თქმა უნდა. თუ ახლა კვარაცხელიას არ ეყოლება, აბა ვის უნდა ყავდეს, ხო და? აბსოლუტურად გეთანხმებით. რა თქმა უნდა, ჩვენც ყველამ ხელი უნდა შევუწყოთ და უნდა მივცეთ იმის სტიმული, რომ ავტომობილიც კარგი ყავდეს და ვაქოთ და ვადიდოთ. ახლა რატო? აი იმ დღეს რო გეუბნები დილით ხო, რო დამიარგეს კაზახისტანიდან. მარტო იქიდან კი არ დაურეკიათ. სანამ სამსახურში მივედი, 10 კაცმა დამირეკა ნახევარი მსოფლიოდან. მეტი რა არის მითხარი? აი მეტი რა არის ხო სახელი? აი ეს ბიჭები ყველა სპორტსმენები უფრო მეტი დაფასებული უნდა იყოს. ახლა მე ხო გითხარით სადაც ვიყავი, თორე ყველა ბიჭებს მართლა რეალურად ყველაზე სერიოზული. საჩუქარი ხვდება, მაგრამ ახლა ჩვენ არ ვართ ისეთი მდიდრები, რომ ავტომობილები დავარიგოთ. რა თქმა უნდა, მესმის. მაგრამ სამომავლოდ თუ იქნება საშუალება, რა თქმა უნდა, დიდი სურვილი მექნება, რომ ხვიჩა კვარაცხელიას ყავდეს ყველაზე საუკეთესო ავტომობილი. მე თანახმა ვარ, რომ თვითმფრინავიც ყავდეს. რა თქმა უნდა, მამარდასაც ყავდეს. მამარდასაც ყავდეს. მიქა უტაძესაც ყავდეს, ბუდუსაც ყავდეს, სულ ყველას ყავდეს თვითმფრინავი თითო კიტეიშვილსაც. რატო არ უნდა ყავდეს? რატო არ უნდა ყავდეს? სპორტი ყველა ერთმანეთზე უკეთესია, მაგრამ ძიუდოისტებს ყავდეს. რა თქმა უნდა. ძალოსნებს, მოჭიდავეებს, სულ ყველას უნდა ყავდეს თითო თვითმფრინავი და თითო ლამბორგინი. აი ეს ბიჭები, ხო არის ეგრე? ეს ბიჭები არიან ქვეყანა. რა თქმა უნდა, ჩვენი სახე. თუ გინდა ქვეყანა, აი რო იკითხავ საქართველო, ეგრევე გეტყვიან ამ ბიჭების სახელს, ხო? აი ეს ფეხბურთელი ისა მეკარე. მამარდა. მამარდა. მე არ ვიცი ძმაო. მთელ მსოფლიოს რო უყვარს. ახლა ხო იცი, ბელგიაში ვცხოვრობ, ჩინეთშიც და დუბაიშიც ძირითადად, ხო? მე არ ვიცი, ეს ბიჭი როგორ უყვართ, მე გაუგნებია. როგორ შეიძლება არ უყვარდეთ? მეც ხო იცი, ვტრაბახო, კი, კაცო, ჩვენ ერთად გავიზარდეთ, მეძოვლები ვართ, ნათესავები ვარ და აი ეს არის მართლა, აი დიდი შრომის შედეგია. კი, მე ძალიან მართლა აი სახე გეთანხმებით ბატონო გელა, მე სულ ვყვები ამ ისტორიას, მოკლედ შევედი სპორტულ მაღაზიაში მილანში და ბიჭი აღმოჩნდა მკლავჭიდელი, რომელიც ამ მაღაზიის მენეჯერი იყო თან. და რო გაიგო რომ საქართველოდან ვარ, ხალკიო იციო? მადლობა ღმერთს რომ ფოტო მქონდა ხალხთან გადაღებული, აი მე ვუთხარი, ჩემი ძმაკაცია, ერთად გავიზარდეთ ჩვენ, მე ვუთხარი და გადაცემაში რაღაცა და ამასო ერთის ფასათო ოთხი ბოტასი გაატანეთო. მე ის გამიკვირდა რომ ის ერთის ფასიც გადამახდევინა, მაგრამ მაგრამ ახლა ერთის ფასად ოთხი სპორტული ფეხსაცმელი არ არის ცუდი საჩუქარი. ახლა ერთი შეიძლება ერთი წუთი რომ მომცე. ორი და ოთხი წუთი. ხო, ახლა ერთი შვილი მყავს, მათე 22 წლისაა და ჩვენ სულ დუბაიში ვართ 30 წელია და ფეხბურთზე მივიყვანე. ძალიან აი სულით და გულით მინდოდა რომ მაგარი ფეხბურთელი ყოფილიყო, მაგრამ ბიჭო, იმდენად ყველაფერი აქვს, რომ ეს ამას შრომა უნდა, ხო? და რო უყურებ ეზარება, მაგრამ რა არ შევპირდი, რა არ ვქენი და კი თამაშობს ამ დინამოში ახალგაზრდულში ბავშვია და დუბაიში ვარ და თუ გინდაო რომ მაგარი ვიყო, ახლა ერთ რაღაცას გეტყვი და ის უნდა იშოვო. ბიჭო, რა არის ისეთი ახლა რომ შენ მითხრა და მადლიზა ითამაშებ ფეხბურთს და რა უნდა იყოს ისეთი რომ მე მთხოვო და დუბაიში თუ არის რომ ვერ ვიშოვო. თურმე დუბაიში ყოფილა ერთი მაღაზია, სადაც ყიდულობენ მარტო სპორტსმენები. აი ამ ბუცებია, რაღაც ხო იცი რაც არის ჩასაცმელი, ხო? ეკიპირება სპორტული. ეკიპირება ყველაფერი იქ არისო და რაღაცა სურათი ჩამიგდეს იმის ბუცის. მივედი ყველაზე დიდი სავაჭრო ცენტრია კაცო დუბაი მოლი და რო ვიკითხე იქ ჩემებს კითხე ეს, ეს არისო სტადიონის გვერდზე პირველ სართულზე ამის მაღაზია არისო, ეს და ეს ნომერი სხვაგან ეს არ ეძებო. მე ვთქვი ბიჭო, ალბათ სპეც რაღაცას უკეთებენ, ხო იცი? არ მესმის იმდენად და წავედი, მივედი და ვეუბნები ეს მინდა მეთქი და ვისთვის გინდაო? შვილის მეთქი, რა გვარიაო, ბარკალაია მეთქი. ეს ამასო ყიდულობსო მარადონა და ესეთი დონის ფეხბურთელებიო და ბიჭო, ხო მეთქი მაგის დონისაა, მაგრამ ჯერ ახალგაზრდაა მეთქი და ესა და ისო მოვიტანოთო? ბიჭო, მე ვთქვი შემეშინდა ახლა რა არის ესეთი კაცო, ბუცია ხო? ხო და მე ვუთხარი ახლა მეც ახალგაზრდა გოგოა ხო იცი ცოტა ისეთი მულატკას რო ეძახიან და ეს წავიტრაბახი ახლა ბიჭო რა არის ბუცია და მე ვუთხარი რამდენი ფერი გაქვს მეთქი და სამი ფერიო სამივე ორ-ორი ცალი მოიტანე მეთქი და მოიტანა და 1800 დოლარი ნაღირება ერთი ცალი. ახლა იქ ხო თავს არ გავიბითურებდი და ჩავალაგებიე სუმკაში და მოუტანე მათეს. 10 დღე არაა გასული და როგორაა საქმე მამა ბურთს თამაშობ? კიო ბიჭებს დაურიგეო ხო შენად თამაშობ. კიო ხო შენად თამაშობ და იმ ბავშვებმა დღესაც არ იციან ის ბუცი რა ღირდა. აა მაგრამ მთელი საფეხბურთო კლუბი შეგიქმნიათ ბატონო გელა დუბაიში. მოკლედ არც მე არ გაგიშვებთ უსაჩუქროდ. ბევრი ვიფიქრეთ რა ვაჩუქოთ ბატონ გელასო, მანქანები გყავთ, ახლა ნარდიც გაქვთ, ხო, ახლა. დომინოს ჩოთქი მაქვს თქვენთვის. ნაღდი. ბატონო. აი, დიდი მადლობა. ახლა ამ ჩოთქზე გეტყვით. ხო. აი ამ ჩოთქმა ქვეყანა წინ წაწია. ხო და ამ კომპიუტერმა თუ რა ქვია გამოსათვლელო მანქანამ დაღუპა. აი როგორც ჩემი ნარდია შეუფასებელი, ისეთია ეს შეუფასებელი. აი ბაბუაჩემს, მამაჩემის მამას. დიახ. საბჭოს თავმჯდომარე იყო. ფულს ამით არიგებდნენ. კი ბატონო. ჩაის ამით წონიდნენ. ამით წონიდნენ. მშენებლობით ამით ანგარიშობდნენ მშენებლობაზე თუ რამე ჭირდებოდა. აი ესეთი საჩუქარი ახლა ვიღაცისთვის ეს ჩვეულებრივი გამოსათვლელი მანქანაა ჩვეულებრივი, მაგრამ ეს არის ძალიან ძვირიანი. ძვირიანია. და ეს ნებისმიერ ავტომობილს ჯობია. დიდი მადლობა. ჯობია და გამოგადგებათ თან, სანამ 10 წვრილ ბუთს იყიდით, დაითვალეთ მაგაზე. რა თანხის არის? რა თანხის არის, დაითვალეთ მაგაზე და მერე მიიღეთ გადაწყვეტილება. კი ბატონო, კი ბატონო. ანუ 7ჯერ გაჩოთქეთ და ერთხელ იყიდეთ. კი ბატონო. გელა ბარკალაია, დიდი მადლობა. სპორტ შოუს პარტნიორია ლიდერ სპორტ არენას მულტიფუნქციური სპორტული კომპლექსი. სპორტი, გართობა და დასვენება.